პირდაპირ ეთერში. Uzenes sasamartlos tavmchdomari da saparlamento utsiresobis sarmomadgenlebi mosamartlebze zetsolis faktebze saobroben. Mat informatsii Tbilisis sakhalako sasamartlos mosamartleze zetsola informatsiis miqebis miznit ganxortsilda. Sakmis shesavlo uko daiqo mtavarma prokuraturam konkretulad ra faktze saobrobs Konstantine Kublashvili, Natia Songulashvili arqveda. Mosamartlis tanashemzeze zetsolis faktebis shesakheb Uzenaisis sasamartlos tavmchdomare saobrobs. Kublashvilis ganmartebit mosamartlis tanashemzes utsnobi pirebi aizulebnen strukturaze tanamshomlebsa da sakalako sasamartlos tavmchdomareze. Mamuka Akhuldianze informatsia miezodebinat. Tsdilobnen gerjirobit esia gamoqvetili spetssamsakhuris tanamshomlebi Tbilis sakalako sasamartlos ert-erti tanamshomlis mosamartlis tanashemzis Hridan informații მოძიებას თბილისის საქალაქო სასამართლოს შიდა სტრუქტურაზე, შიდა მოწყობაზე, შიდა ოთახების, მოსასვენებელი თუ მოსამართლეთა სამუშაო ოთახების, სათათბირო ოთახების, სასამართლოში ელექტრონული წარმოების სისტემების და ასე შემდეგ შესახებ. Kublashvili sakmis detalur gamoziebas itkhovs. Uzenaisis sasamartlos tavmchdomare masalebis shinagan sakmeta saministros da prokuraturas ukve gadaugzavna. Kote Kublashvili mtavar prokurors Archil Kvilashvilsat shekhvda. Svadasva metodebit, pirveli materialuri dainteresebis metodit, shemdgom mukharit da piradi tskhovrebis shesakheb ragats garkveuli faktebis gamkhelis mukharit. Adamiani romelis mas gaetsno rogoc shinagan sakmeta saministros spetsialuri samsakhuris tsarmadgeneli თხოვდა და აიძულებდა თანამშრომლობას ორგანოებთან. Ეს არის ფაქტი, რომელიც ნამდვილად შეიძლება გახდეს შინაგან საქმეთა მინისტრის პარლამენტში მოწვევის და ამ შეკითხვების დასმის მიზეზი. Ყველა ფაქტია მოყვანილი, რა ნომრიდან იყო მასთან ზარები, რომელ ბინაში, კონსპირაციულ ბინებში ყავდათ ეს გოგო გადაყვანილი და ჩაკეტილი, რომელს სახლში არ უშვებდნენ, რომელს იწერდნენ. Da, Romas, ხელწერილი დააწერინეს და ხელწერილზე მოაწერინეს ხელი წინააღმდეგ შემთხვევაში ის ვერ დატოვებდა ამ ბინას. Მოსამართლის თანაშემწის მიმართ განხორციელებული ქმედებები განხილვის თემა იყო პლენარულ სხდომაზე. Ფაქტზე გამოძიებას ითხოვს საპარლამენტო უმცირესობა. Უმცირესობის მოთხოვნას ეთანხმება მართველი გუნდი. Დეპუტატებმა შესაძლოა პარლამენტში შინაგან საქმეთა მინისტრიც დაიბარონ. Სამართალდამცავი ორგანოებისაგან კატეგორიულად მოვითხოვ გამოძიებული იყოს ადამიანის უფლებების დარღვევის ასეთი ტიპის უხეში ფაქტი, თუმას ნამდვილად ჰქონდა ადგილი. Მითხოვთ დაუყოვნებლივ ამ საკითხის შესავლას და ოფიციალურ პასუხს შესავლის შედეგად მიღებულ შინაგან საქმეთა სამინისტროს. Რაც შეეხება მინისტრის დაბარებას, არავითარი პრობლემა ამის არ არსებობს, ოღონდ მე არ ამგონია, რომ ყველა შემთხვევაში, როდესაც კითხვა გაჩნდება, პირველ რიგში მინისტრია დაიბარო. მინისტრს დავიბარებ აუცილებლად იმის შემდეგ, თუ აღმოჩნდა, რომ რაიმე ჩვენთვის გაუგებარი მიზეზის გამო, ეს მიზეზი ყოველთვის გაუგებარი იქნება, არ მოხდება ამ საკითხის შესწავლა. Საქმეზე გამოძიება მას შემდეგ დაიწყება, რაც პროკურატურა მიღებულ მასალებსა და ინფორმაციებს შეისწავლის.